ახალციხის ფსიქო ფიზიკური სარეაბილიტაციო ცენტრი გთავაზობ. ფიტნეს მომსახურება, აერობიკა, ხერხემლის და სახსრების პათოლოგიების კლასიკური და აღმოსავლური მედიცინით მკურნალობა. გვეწვიეთ ახალციხე, რუსთაველის 59. როდესაც ძალაუფლება არ არის მობილიზებული ერთი რომელიმე უწყების ხელში, ყოველთვის ჯობი ენდენად რამდენადაც ყოველთვის უნდა მოხდეს ძალაუფლების დაბალანსება და ეს ერთი მხრივ კაია. ახლა გააჩნია ამას მერე როგორ გამოიყენებენ ეს ის უწყება, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს დადებითი ძვრა არის ენდენად რამდენადაც ერთ უწყებაში ამხელად ძალაუფლება ყოველთვის საშია და დემოკრატიისთვის ყოველთვის საშია. მიმაჩნია, რომ აღნიშნული ინიციატივა ძალიან მისასალმებელია მოცემულ კონკრეტულ შემთხვევაში, მაშინ როდესაც გამოიყო ეს და გახდა დამოკიდებული სამსახური. ეს იქნება აღნიშნული ინიციატივა უფრო მეტად შედეგიანი იქნება და უფრო მეტად აისახება მათი მუშაობის ხარისხზე. შესაბამისად, ხოლო რაც შეეხება გარკვეული სახის საფრთხეებს, მიმაჩნია, რომ აღნიშნულში ამ ეტაპზე და ამ გადმოსახედიდან რაიმე საფრთხეებზე საუბარი ზედმეტია. სხვა საკითხია, რამდენად აუცილებლობას წარმოადგენდა ეს გაყოფა. მე ვფიქრობ, რომ ეს არ იყო აუცილებელი, მით უმეტეს დღეს ასეთი გაჭირვების და კამრების შემოჭერის ფონზე უამრავი ადმინისტრაციული რესურსი დაჭირდება კიდევ ამ რეორგანიზაციას და ვფიქრობ, ეს ამ წუთას საერთოდ არ იყო აუცილებლობა, რომ დღის წესრიგში დამდგარიყო მთავრობის პლანებზე მსგავსი გადაწყვეტილება. მე ძირითადად ეს ცალკე გამოყოფილი სუსის ფუნქცია იქნება პოლიტიკური ოპონენტების დევნა, მათი მოსმენა, მათი ნიყურადება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დადებითი მხარეები ჩემის აზრით არის ის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს გაყოფის შემთხვევაში აქამდე იყო ჩამოყალიბებული რაღაც მონსტრი სამინისტრო იყო, ყველა ძლევამოსილი, ყველაფერი ამ სამინისტროს კომპეტენცია იყო, ასე რომ ვთქვათ, ყველაფერს განაგებდა, ყველაფერი იცოდა, ყველაზე ყველაფერი იცოდა და სერიოზულ ზეგავლენას ახდენდა ხოლმე სხვადასხვა პროცესებზე, არჩევნებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მათ შორის პოლიტიკურ პროცესებზე. ესე არ შეიძლებოდა ეს დარჩენილიყო. ამ სტრუქტურების გაყოფა სადღაც ფორმით შესაძლებელი მიღებულიყო. იქ სადაც დემოკრატიაზე აღარ ჩუობენ, აღარ დაობენ, სადაც პოლიტიკური ინტრიგები არ არის და სადაც არ განსაზღვრავს ახალი გუნდის მოსვლა დანარჩენების მტრად გამოცხადებას და დანარჩენებზე როგორც კუდიანებზე ნადირობას. ვიძნა იმანიშვილმა თავისი პირადი დაცვა დააყენა უსაფრთხოებს უბრალოდ, იმიტომ რომ ეხლა უკანონო მოსმენები ხვალ არა ზეგ არა მაზეგ შინაგან საქმეთა სამინისტროს გადმოა უსაფრთხოებაში და მან უსაფრთხოთ იგზნოს თავი. იცოდეს და აკონტროლებს ყველას ფეხის ნაბიჯს, თავისიანების ფეხის ნაბიჯსაც.